და მოგესალმებით Minecraft ბათის მომდევნო ეპიზოდში, სადაც ჭამა მომცემს OP აიტემებს. ასე რომ სანამ დავიწყებთ, ჩემი არხის სპონსორი არის წყალი მინერალი, რომელიც ყველა სკოლის ბუფეტში გაქვთ და როცა იყიდით, აი ესე პატარაზე უნდა გახსნათ და ისე დალიოთ, რომ არ გადაგესხათ. და გათამაშებას ვინც ელოდებით, სადაც აი ეს კლავიატურა თამაშდება, აი ეს headset თამაშდება და აი ეს მაუსი. 27 დეკემბერს გვექნება Hardcore-ის ლაივი და გელოდებით ყველას საღამოს 8 საათზე გამოვლინდებიან აი ამ ნივთების გამარჯვებულები და პლუს ყველა გამარჯვებულს შეხვდება მინერალის აი ესეთი gift box-ები. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ, 27 დეკემბერს გელოდებით ლაივზე და პლუს თამაშდება ჩემი მერჩი. აღწერაში ნახავთ გათამაშების ვიდეოს, ვინც ჯერ კიდე არ ჩართულ ხართ, ჩაერთეთ, იმიტომ რომ დრო გაქვთ 27 დეკემბრამდე და ნებისმიერმა თქვენგანმა შეიძლება მოიგოს. ეხლა კი წავედით პირველი, როგორც ყოველთვის ხეს ვიღებთ. ეგრევე crafting table და სტიქები. სად არის საჭმელი? ცოცხალი საჭმელი უნდა ვიპოვო. ცოცხალი საჭმელი არ ჩანს ჯერჯერობით არაფერი. აბა, ოპ, ეს ვინ არის? Chicken KFC-დან დარეკეს, მოდი აქ. Chicken, chicken, winner, dinner. პირველი OP აიტემი გვაქვს. XP ბოთლები. ძალიან რენდომი იყო ეს. ოპ. ემერალდი. აი, ლოგინს დავკრაფტოთ, რო რამე სადმე რომ მოვკვდე, რომ დავასეივო რა, save point რომ მქონდეს. რამე ნორმალური. ხაუ. Fire resistance რა თმინდოდა, კაი. სანამ მე მომშივდება, რკინებზე უნდა ვიჩალიშო, რომ end-ში კი არა და nether-ში გადავიდეთ. ოპ, ძროხა. მე ერთი ხორცი. ესეც მომეცი და მე მგონი დროა ცოტა სამინინგოდ ჩავიდეთ, ხო? ქვები წამოკრიფოთ და ამასობაში კიდე მომშივდა, მომეცი. მომეცი. მეღადავება, ხო? რაღაცა მე მგონი ოპის ამას არაფერი ეტყობა და არ მომწონს. რკინა მინდა რომ lava pools რო ვიპოვი, nether-ში წავიდე. ხო და წავედით რკინაზე. რკინა, აი რკინაც არის, coal-იც არის. Gimme coal. ერთი ცალი იყო მარტო, სამი მინდა. მომეცი ძმა. 2, 3, 4, ოპა, ვა, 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 witch-ის ხმა არ მაწყობს, აქეთ არ შემოხვიდე ძმა. იმდენი ხანია არ დამიხურავს Minecraft-ი, რომ მე მგონი დღეს ძალიან გაგვეწელება და Ender Dragon-მაც შეიძლება მომკლას, არა, Ender Dragon-ი ვის მოკლავს, ბიჭო. შემდეგი OP აიტემი გვაქვს. What the fuck, iron-ი? ანუ რკინაზე ჩამოვედი და მეჭამა რა, მეჭამა რა, შემდეგი? ოპა. ერთი ბაქეთი, chest plate-ი, ქუდი, ფეხსაცმელი და შარვალი მაქვს, ხო? წავედი ახლა ვიპოვო lava pool-ი, რომ წავიდეთ end-ში კი არა და nether-ში, end-ს რატო გადავეკიდე? რა ხელაგზე გამოვიარე, შეხედეთ და lava pool-ი ვერ ვიპოვე ერთი ცალი, ჩემი. Lava pool-იც ვიპოვე და ეხა აუ პორტალი აღარ მახსოვს როგორ კეთდება, კაი. სულ მავიწყდება, აი მენა სულ. და წყალი მინდა, წაუ წყალი არ წამომიღია. რა კვერცხი ვარ, კაი, წავედით. კაი, ეხა ეს უნდა გადავასხათ. აქ წავიდა. პორტალი მზადაა და სანამ პორტალში გადავალ, მეგობრებო, თქვენთვის მაქვს ძალიან მაგარი ამბავი, ვინც Minecraft-ს თამაშობთ, Friendly Craft-ი გემახსოვრებათ, ჩემი სერვერი, რომელიც დაიხურა და აღარასდროს გაიხსნება, მაგრამ იხსნება ახალი სერვერი. მოკლედ, სერვერს ერქმევა Cybercraft-ი და ისეთი სერვერი გამოვიდა, რომ ეგეთი ქართულ Minecraft-ში არასდროს ყოფილა, დაჟე Friendly Craft-ი არ იყო ეგეთი მაგარი, როგორიც Cybercraft-ი იქნება. ასე რომ 27 დეკემბერს გელოდებით Hardcore-ის ლაივზე, სადაც Hardcore-ის შემდეგ იქნება Cybercraft-ის გახსნა, აღწერაში ჩაიხედეთ, IP მანწერია, წინასწარ ჩაამატეთ, 1.21.1 ვერსია იქნება და Cybercraft-ის Discord-იც აღწერაშია და შემობრძანდით, გელოდებით და კიდე ერთი საჭმელი 30, აი ეს აღარ მინდა. ოპა, ოპ, ოპ, ოპ. ეს რა chest plate, protection 10, tons 10 და unbreaking 10. გრეველი დააგდე ფლინტი. ფლინტი, ფლინტი დაიდოს. ჩაინთო. აბა რა. წავედით. პირდაპირ fortress-თან ხო არ დავსპაუნდი? არა, მეწყინება, გეუნები, მეწყინება მეთქი. კაი, ამასობაში კიდე მომშივდა და რამე ნორმალური გთხოვ. აი აქ სადმე როგორ არ უნდა იყოს ახლა fortress-ი. ოპ, მომშივდა, მომშივდა. კიდე ნაჯახიო. არ მინდა. მინდა მომეტ ეგ ნაჯახი მინდა. ე, ოი, რამდენი მაკლებ თქვენი? მოკვდი ბიჭო. ე, მომკლა ამ შობელ ზაღმა. წავედი ბრატ, კარგად, კარგად. კიდე მომშივდა. აი რა რამე ნორმალური მომეცი. Next. ოპა, აი ეს მინდოდა. აუ, ელაიტრა დააგდე ესენი რომ მომეცი ძმა. 1, 2 და ვაუ, ჩემი კარგი მენა მიყივლა. Let's go! ვა, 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 fortress-იც ვიპოვე ჩემი. რაღაცა ძალიან მიმართლებს და რა ხდება? კაი, სად არიან ეხა blaze-ები, ბრატ? TNT. აბა რა, TNT მინდოდა ეხა ზუსტად. მოიც კიდე მომშივდა, მაგრამ საჭმელი აღარ მაქვს. Nice. ამის ჭამა ხო შემიძლია. ოპა. აბა მომცა. პიზდეც! მე ისრებიც მაქვს. დაჟე თავისი ისრებით მომცა? ვაიმე ავაცილე. ვის ესვრი ბიჭო? ერთი ამით ბარემ პირდაპირ გადავამუშავეთ. ერთი ცალი ორი? ორი მომივიდა? ვაუ. აუ, ჰილი აღარ მაქვს და საჭმელი არ მაქვს მიშველეთ. შენი ჩემო ძმაო, მაჭამე. ბოლო გამოსავალი იყავი, თორე არ მოკლავდი შენ თავს ფიცა ვარ. რამე ნორმალური დააგდე თან. ოპა, ჩენელინგი, ოპა. მეორე. Diamond block. Very good, very nice. ერთი, ორი. არ გამარტყა შენი. დერა. ვაუ! გული გამისკდა. Nope. რამდენი მაქვს? 4. 4, 8, 2. ვა! ეს რა იცით, ბიჭო, ინვენტარს გავხსნი და ეგრევე მოდიან. ჭამე მალე, რა დააგდო. ოპა, აი ეს ნაჯახი მინდოდა. ძმებო, ერთიც ბოლოს საჭმელი და gold ბლოკი. Nice. ოპა, მოკვდა ეგრევე. მეორე, მოკვდა ეგრევე. მესამე? ესე ჩემი 12 არ წამიკიდო ერთი წამი. სად გავისროლე ძმა? აუ, ეხლა მეორე გაჩნდება აქ. 1 2 და 3. მოკვდი. კარგი ხარ. მომწონ ხარ რამდენი? არ დააგდო არც ერთმა? What the fuck? Let's go! მეგობრებო, თქვენ მანამდე დალაიქება არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება და კალენდარში ჩაინიშნეთ 27 დეკემბერი, საღამოს 8 საათზე იქნება ლაივი, სადაც ვითამაშებ hardcore-ს და პლუს გაიხსნება Cybercraft-ი, სადაც შეგეძლებათ SMP-ს თამაში თქვენს მეგობრებთან ერთად, ასევე ტელეფონითაც შემოხვალთ, ტუტორიალ ვიდეო მაგ სტრიმზევე იქნება, კომპიუტერით როგორ შემოხვიდეთ, როგორ ჩაიწეროთ Minecraft-ი, როგორ დარეგისტრირდეთ და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველაფერს ნახავთ 27 დეკემბერს და გელოდებით. აი, წავედით ახლა უნდა დავატრეიდოთ და სად არიან ეხა პილიჯერები, არ ვიცი. აქეთ ხო ბეშენი იყო სადღაც რო გავიხედე, მოიცადე. Let's go. აი ეს რო ვერ ამოხვიდეთ და გოლდები გამომართვი, მოდი აქ. აი ხა ვინც ენდერფელი არ დააგდოს, ის იყოს, კომენტარებში დაგიწერენ რა იქნებით. ენდერფელი მომეცი. კაი, ძმებო. მოიც ბოუ მინდა. ვა! გაიწიე ჩემი. გადარჩი. კარგად. ათელი. ეს მომეცი. რამე ნორმალური გთხოვ. გესაცმელი. Unbreaking სამები, ნიჩივო და ჰო. მაგარი ჰოა იმენა. მომშივდა ამასობაში. მიდი გთხოვ რა, ენდერფელი დამიგდე. Enchanted golden apple, not bad. Всё? ჭამე თოქრო და всё, ხო? და მე მგონი ქვევით არის აქ გოლდები. მიმიშვით. ოპა, give me gold. Give me gold. აქ არ იქნება რამე? ვო! რამდენი ოქრო ყოფილა და მე ოქროს ვეძებდი. ვაიმე, ეს მომეცი. კაი, ამასობაში მომშივდა და ეს არის რა მომცა? ოპ, ენდერპერლს ხედავ 2 4. კაი, ჩამოვდივარ ეხა და ხელი არ დამედოს გეუბნე. შენ ოქრო აიღე ძმა, აუ ეს გაჭედილი. აი იქით წადით ყველა. იმენა ხორები ხართ. ოპა, მომეცი. რამდენია? უფ 11 მეყოფა. წავედი. აბა ჰო, კარგად იყავით. მოიცა, არ გამომეკიდოთ ძმა, დარჩი. ჩემი არხის სპონსორია წყალი მინერალი, რომელიც ყველა ბუფეტში უნდა გქონდეთ და მეგობრებო, კიდე ერთხელ შეგახსენებთ. გახსენით Minecraft-ი და ჩაამატეთ სერვერი play.cybercraft.g IP-ით. გელოდებით. Discord-ში შემოდით. Let's go. მომშივდა, რას დამიგდებს, აბა, ჰაერში. აუ, რა თმინდა ეს. ოპა, რა თქმა უნდა, უკანაა უკვე. რაღაც აქვეა. Let's go dig down straight და ეხა თუ ჩავარდი სადმე, მგონი არასწორად ჩამოვედი. ოპა! გადავრჩი ჩემი ძალიან ამ ვიდეოში ძალიან მიმართლებს და ძალიან ცუდი რაღაცები მომდის. გავგიჟდები ეს რანაირი stronghold-ია, იმენა ბრაკია და პორტალი ვიპოვე და ეს პატარა რაღაცები, ბიჭო, სულ რატო ჩდებიან ამ? ზუსტად მყოფნის? არა. სამი ცალი დევს. 1 2 3 4 5 6 7 8 და სანამ ბოლო თვალს ჩავდებ მეგობრებო, კიდე ერთხელ შეგახსენებთ. Minecraft-ში ჩაამატეთ play.cybercraft.g და კალენდარში ჩაინიშნეთ 27 დეკემბერი. 27 დეკემბერს გაიხსნება Cybercraft-ი და წავედით! ენდე დრაკონი დედალი როა თუ იცოდით. აუ რა კაი ელაირა რომ აქ ეხა უცებ ყველაფერს მოტეხავ და დრაკონიც უცებ მოკვდება. ოხშენ. 1 2 გადი ბიჭო თუ გოგო. ბრძგა, ბრძგა. ახშენი ავაცილე. ой, მე დავაკვდი კინაღამ. მოდი ძმა, კი არა და დაო. ეს ჩემთვის მარტივი ოპერაციაა. ხელის მარტივი მოძრაობით, მეგობრებო, იყენებ fireworks, ესეც ჩამოდის, ქვევით დახვდები, დამახვეთ, აუ. ფრთები გაწიე, ჩემი კაი. ქვევით დაუდგები. ბრძგა, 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 ბრძგა. ეს ჰაერში უნდა მოვკლა. მოდი, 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 თავი გამიჩერე, თავი გამიჩერე, საით, საით, საით. 1 2 3 4 5 6, ვაიმე, თავი სადაა? თავი გაქრა. ვა! ჰაერში უნდა მოხსნას, всё, ჩელენჯი გვაქვს. ჰაერში უნდა მოიხსნას, პროსტა ფრთებით ძალიან მირტყავს. კაი, თავი გააჩერე, თავი გააჩერე, მკვდარი ხარ. ვაიმე. არ მომაკლევინა ძმა. ვა! კაი, კაი ბუცი იყო. ორი დარტყმა შენი რატო არ ხდება? კაი, ბოუთი მოკლავს შენი დედაცვა. ერთი გარტყმა და იც არ დამეჯახო. დალაიქება არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერას არის გააქტიურება და თქვენს Minecraft-ში აუცილებლად ჩაამატეთ play.cybercraft.g 1.21.1 ვერსია იქნება და სასწაული გეიმ მოდები დაგხვდებათ. მოკლედ, მოდი აქ. სად არის? წკაპ. არ მოკვდა. არ ეხა მართლა ერთი გარტყმა. მოემზადეთ, მოემზადეთ და წკაპ. ეგ არის. აბა რა, ჯიჯის, ჯიჯის! მოკლედ, სულ ეს იყო მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ, დალაიქება არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერას არის გააქტიურება და ჩემი სპონსორია წყალი მინერალი, რომელიც ყველა სკოლის ბუფეტში უნდა გქონდეთ. ასე რომ გემშვიდობებით და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. აღწერაში ჩაიხედეთ და Cybercraft-ის Discord-ზეც გელოდებით.